პირდაპირ ეთერში ვთავთ ჩინა გასაქმეთა სამინისტროს, სადაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერის ავტომობილის აფეთქების საქმეზე საგანგებო ბრიფინგი იმართება. მოგესალმებით, მოგეხსენებათ მოქალაქე გივი თარგამაძის ავტომობილის აფეთქებასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 19-119 მუხლებით, რაც დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობის მცდელობას გულისხმობს. აღნიშნული საქმე გახსნილია და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე სურს მოგაწოდოთ დამატებითი ინფორმაცია. მიმდინარე საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში საგამოძიებო ჯგუფის მიერ თბილისის სხვადასხვა ტერიტორიაზე ერთდროულად განხორციელდა აღნიშნულ დანაშაულებრივ ფაქტთან დაკავშირებული იდენტიფიცირებული პირისა და მასთან კავშირში მყოფი სხვა პირების ბინების და ავტოფარეხის ჩხრეკა. სამართალდამცველებმა ჩხრეკის შედეგად ამოიღეს დაბეჭდილი ლიტერატურა, ასევე ხელნაწერი, სადაც აღწერილია ასაფეთქებელი ნივთიერების დამზადების წესი. დისტანციურად ასაფეთქებელი ნივთიერების დასამზადებლად საჭირო ნივთიერება, დისტანციური პულტები, ელექტროსადენები და სხვადასხვა დეტალები. დაზარალებული გივი თარგამაძის საცხოვრებელი და სამუშაო ადგილების გეგმა და ნახაზები. მოთეთრო ფერის ფხვნილი ასაფეთქებელი ნივთიერება ჰექსოგენი. ორი მოწითალო ფერის შეკვრა ასაფეთქებელი ნივთიერება ტროტილი. ერთი მწვანო ფერის შეკვრა ასაფეთქებელი ნივთიერება ტროტილი. მუყაოს სამი კოლოფი მასში არსებული სხვადასხვა ზომის ლითონის ფრაგმენტებით. AK-47-ის მოდელის ერთი ავტომატი მაყუჩით. აკაეუს მოდელის ავტომატი, იარაღის ოპტიკური სამიზნე მოწყობილობა, 6 ხელყუმბარა, 16 მჭიდი, 2112 ვაზნა, ლულისქვეშა სასროლის 16 ყუმბარა, 3 ფალია და სხვა. პოლიციამ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში სისხლის კოდექსის 225 მუხლი ის თანახმად 1976 წელს დაბადებული ბუჩი დააკავა. მოქალაქე გივი თარგამაძის ავტომანქანის აფეთქების ფაქტთან დაკავშირებით საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 19-119 მუხლებით 1974 წელს დაბადებულ დღის ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. აღსანიშნავია, რომ ავტომანქანის უკანა მარცხენა ფრთიდან აღებული ბიოლოგიური მასალიდან გამოყვანილი გენეტიკური პროფილი იდენტურია ბრალდებულის მშობლების გენეტიკური პროფილისა. ბრალდებული პირისა და თან დაკავშირებული დანაშაულებრივად დაკავშირებული პირების დადგენა დაკავების მიზნით ინტენსიურად მიმდინარეობს ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებები. დიდი მადლობა. დიახ, ჯერჯერობით ერთი პირია, დანარჩენების დასაკავებლად მიმდინარეობს შესაბამისი სამძებრო ღონისძიებები. მოგვიანებით, მადლობთ. მაშას ეს იყო პირდაპირ ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან. გივი თარგამაძის ავტომობილის აფეთქების საქმეზე დაკავებულია ერთი პირი, მიმდინარეობს სამძებრო ღონისძიებები კიდევ რამდენიმე მოქალაქის მიმართ.